ასევე ზურაბ ჭიაბერაშვილი ნაციონალური მოძრაობა ჩვენი პირველი სტუმრების ავამშვიდობისა ბატონებო მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას ბატონო ვახტანგ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა თემა რომელიც რესპუბლიკელებმა შეახსენეს კოალიციას როგორც აუცილებლად შესასრულებელი წინასაარჩევნო დაპირება შეგიძლიათ გითხრათ რომ დღევანდელი დასტური პრემიერმინისტრის მხრიდან რესპუბლიკელების კონსულტაციების შედეგია როგორც ქართულ ლოცნებაში შიგნით ასევე როგორც კულუარებში ამბობენ ბიძინა ივანიშვილთან მე ნამდვილად ვერაფერს გეტყვით ამის თაობაზე. ჩემთვის პრემიერ-მინისტრის განცხადება იყო მოულოდნელი და ეს იყო სასიამოვნო მოულოდნელობა, რადგან ის რაც ჩვენ ჩავწერეთ ჩვენს წინასაარჩევნო პროგრამაში, ამის განხორციელება აქამდე არ დაწყებულა. არადა ეს საკითხი აუცილებლად არის გადასაწყვეტი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ მე რესპუბლიკელები მყავს ხედველობაში, მიგვაჩნია, რომ სრულიად აუცილებელია როგორც მოქალაქეთა უსაფრთხოების, ასევე სახელმწიფოს უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის პოლიციის სახელმწიფო უშიშროების, უბრალოდ ტერმინი იქნება ალბათ სახელმწიფო უსაფრთხოების და სამხედრო ძალების ერთიმეორისგან დაშორის შორება და ამის გაკეთება, ამ სისტემის მომზადება აქამდეც რო დაწყებულიყო, უკეთესი იქნებოდა, მაგრამ დღეს მაინც უნდა დაიწყოს ამ საკითხის მომზადება, რადგან კარგად უნდა დამუშავდეს ის მოდელი, თუ როგორი იქნება ის სახელმწიფო უწება, რომელიც იქნება პასუხისგებელი ეროვნულ უსაფრთხოებაზე. როგორი იქნება მისი სტრუქტურა, რა უფლებამოსილებები ექნება, როგორი იქნება მისი ადგილი ხელისუფლების სისტემაში, ეს ყველაფერი არის გადასაწყვეტი. და სასურველია რომ ეს სწრაფად მოხდეს, ოღონდ გონივრული სისწრაფით, ზედმეტ სიჩქარე შეიძლება არ მოიტანოს სასურველი შედეგი, მაგრამ ასევე სასურველ შედეგს ვერ მოიტანს ვერც დაგვიანება. ბატონო ვახტანგ, რა ფორმით უნდა განხორციელდეს რეფორმა? ჩვენ თუ მოვისმენთ ძველ კომენტარს პრემიერ-მინისტრისას, ის ამბობს, რომ ირაკლი ღარიბაშვილი მყავს ხედველობაში, რომ ეს ძალიან წმინდა ტექნიკური თემაა გამოყოფა. თქვენც ასეთ თემად მიგაჩნიათ, ეს უფრო ფუნდამენტური თემაა? მე მიმაჩნია, რომ ეს არ არის მხოლოდ ტექნიკური გამოყოფა, იმიტომ რომ აქ კონცეპტუალურად უნდა გაიმიჩნოს ერთმანეთისაგან პოლიცია, ანუ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა და ეროვნული უსაფრთხოება. დღეს ეს ყველაფერი ინტეგრირებული არის ერთმანეთთან, არის ერთი ქუდის ქვეშ და ეს ამ ქუდიდან უნდა გამოვიდეს უსაფრთხოება. თავის მხრივ, თავად შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა სხვა მიმართულებითაც არის განსახორციელებელი. სამწუხაროდ, დღემდე შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს არის ფაქტობრივად მთლიანად პოლიცია, თუ დავივიწყებთ სახელმწიფო უშიშროების ნაწილს. ასე იყო საბჭოთა კავშირის დროს, ასე მოვიდა აგერ აქამდე. არადა ჩვენს პროგრამაში, წინასაარჩევნო პროგრამაში ისიც გვიწერია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა გადაიქცეს სამოქალაქო სამინისტროდ. მისი სახელიც გვიგავს ნათქვამი, რომ ეს უნდა იყოს საშინაო საქმეთა სამინისტრო, რომელშიც საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა, ანუ პოლიცია, ეს უნდა იყოს ერთი კომპონენტი ამ სამინისტროს შემადგენელი. და ის უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მთლიანად დეპოლიტიზირებული, ის უნდა ემსახურებოდეს მხოლოდ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვას, მისი ხელმძღვანელი არ უნდა იყოს პოლიტიკური ფიგურა, შინაგან საქმეთა მინისტრი, ანუ ახალი საშინაო საქმეთა მინისტრი, ის რასაკვირველია, პოლიტიკური ფიგურა უნდა იყოს, მაგრამ ის არანაირად არ უნდა ერეოდეს პოლიციის მიმდინარე საქმეებში. ასაგებია. მხოლოდ ასეთი დამოკიდებულება მოგცემს ჩვენ იმის შესაძლებლობას, რომ ქონდეს ოპტიმალური მართველობის სისტემა. და ბანუ ვახტან, კიდევ ერთი შეკითხვა, ეუთოს ანგარიში, რომელიც გამოქვეყნდა სასამართლოზე, დაინახეთ იქ ობიექტური კრიტიკა, ის რაც წერია? ცოტა სამწუხაროდ მე მხოლოდ გადავავლე თვალი ამ ანგარიშს, არ ქონდა, მე მივლინებაში გახდით, მხოლოდ გუშინ შევძელი ამ ანგარიში ჩახედვა, ჯერ დაწვრილებით ვერ წავიკითხე. გასაგებია, შესაბამისად კომენტარიც არ გაქვთ.
დიდი მადლობა. ვახტანგ ხმალაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. Да, გამიჭირდება. ხა, ჩემი კომენტარი ვერ იქნება, ასე ვთქვათ, სრულფასოვანი. გასაგებია. მადლობთ. გიაჭირეთ.